მოგესალმებით, მე გახლავართ Learn More 10 UA-ს ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში მე თქვენ გასწავლით რა არის HTML და დავიწყებთ HTML-ის შესწავლას, ანუ ერთი სიტყვით დავარქვათ HTML-ის პირველი გაკვეთილი. HTML არის ერთ-ერთი პროგრამული ენა, რომელიც გამოიყენება საიტების, დიზაინების და პროგრამების დაწერაში. HTML თარგმნება როგორც Hypertext Markup Language, ანუ ჰიპერთექსტური მარკირების ენა. ეხლა დავიწყოთ პატარა რაიმე პეიჯის გაკეთება. გავხსნათ Notepad-ი და დავიწყოთ წერა. როდესაც ვწერთ HTML-ით, უნდა დავიწყოთ ყოველთვის ტეგით HTML. შემდეგ ჩამოვიდეთ და დავწეროთ აქ ტეგი head. Head-ში შედის ის ტეგები, რომლებიც არ გაჩნდება ვიზუალურად, მაგრამ საიტს აქვს დამახსოვრებული ეს. და აქ დავწეროთ title, სათაური. Title-ში აქ დავწეროთ, ვთქვათ learn more და დავხუროთ title ტეგი. ახლა ჩამოვიდეთ და დავიწყოთ უკვე body tag-ში წერა. დავწეროთ ტეგი body და ჩამოვიდეთ ქვევით. ახლა ვწერთ ისეთ ტექსტს, რაც უკვე ვიზუალურად უნდა გამოჩნდეს. ვთქვათ, დავწეროთ გამარჯობა, ეს ჩემი პირველი გვერდია. შემდეგ ჩამოვიდეთ ქვევით და ეხლა გავამუქოთ რაიმე და დავწეროთ გამუქებული ტექსტი, მაგალითად ასე. დავწეროთ აქ b ყველამ ვიცით რომ გამუქების კოდი არის bold და შემოკლებით აქ არის b ნახმარი. დავწეროთ ვთქვათ ეს ტექსტი არის მუქი და დავხუროთ ეს bold ტეგიც. შემდეგ ჩამოვიდეთ და მოდი მე დავამთავრებ ეხლა აქ წერას, რადგან ვიდეო გაკვეთილი დიდი არ გამომივიდეს. დავწეროთ აქ ბოდის დახურვის ტეგი. შემდეგ დავხუროთ HTML ტეგი და შევინახოთ მაგალითად დესკტოპზე. აქ მივუთითოთ UTF-8 და აქ დავაწეროთ მაგალითად my page.html. როგორც ჩანს შეინახა, გავხსნათ და როგორც ხედავთ ეს ყველაფერი გაკეთებულია. გამარჯობა, ეს ჩემი პირველი ვებგვერდია და ეს ტექსტი მუქია. ეს ტექსტი არის მუქი, როგორც დავწერეთ, ეს გავამუქეთ და ეს ჩვეულებრივად დავტოვეთ. ამით პირველი ვიდეო გაკვეთილი დასრულებულია, გისურვებთ წარმატებებს.